ცოტა ხნის წინ ჯეფ ბეზოსი მსოფლიოს უმდიდრესი მეწარმე გახდა. მან ქონების შეფასებით მის მთავარ კონკურენტს ილონ მასკს გადაუსწრო. ბლუმბერგის გამოთვლებით ბეზოსის ქონება ამჟამად 200 მილიარდ დოლარს აღწევს. მის მიერ დაფუძნებული ამაზონის საბაზრო კაპიტალიზაცია კი 1.8 ტრილიონი დოლარია. როგორც წესი ბეზოს ამაზონის დამფუძნებლის სახელით იცნობენ, რაც ნებისმიერი მეწარმისთვის საოცნებო წოდება იქნებოდა, თუმცა ბეზოსის პიროვნება სწდება ამ ტექნოლოგიური გიგანტის ფარგლებს და მას გაცილებით უფრო ამბიციური გეგმებიც აქვს. ამერიკელი მეწარმე კიდევ ერთი საინტერესო კომპანიის ბლუ ორიჯინის დამფუძნებელია, რომელიც არც მეტი არც ნაკლები კოსმოსის კოლონიზაციას ისახავს მიზნად. დიახ, ციგნების ელექტრონული მაღაზიის დამფუძნებელს ახლა უკვე პლანეტების დაპყრობა სურს და შესაძლოა გამოუვიდეს კიდეც. მართალია, ბლუ ორიჯინს ფართო საზოგადოებაში ისე არ იცნობენ, როგორც მაგალითად ილონ მასკის SpaceX, თუმცა მას სატრაბახოდ ნამდვილად აქვს საქმე, რადგან ის სწორედ ის შეიძლება აღმოჩნდეს პირველი კომპანია, რომელიც მთვარის კოლონიზაციის მიმართულებით ქმედით ნაბიჯს გადადგამს. ცოტა ხნის წინ ბეზოსმა საინტერესო ინტერვიუ ჩაწერა MIT-ის პროფესორთან, მეცნიერთან და ცნობილი პოდკასტის ავტორთან, ლექს ფრიდმანთან, რომლის ნაწყვეტს სწორედ დღეს გაგიზიარებთ. დავიწყოთ სამომავლო ხედვით. ნეტავ, როგორ წარმოუდგენია ბეზოსს კაცობრიობის მომავალი 1000 წლის შემდეგ? 1000 წლის შემდეგ ვისურვებდი, რომ მზის სისტემაში ტრილიონობით ადამიანს ეცხოვრა. თუ კი ტრილიონი ვიქნებოდით, მაშინ ათასობით მოცარტი და ათასობით აინშტაინის გვეყოლებოდა. ამაზე უკეთესი კი არ ვიცი რა უნდა იქნეს. მზის სისტემა სიცოცხლით, ენერგიითა და ინტელექტით ახსავსე იქნებოდა. ამის თეორიული საშუალება კი ნამდვილად არსებობს, რადგან მზის სისტემაში არსებული რესურსების რაოდენობა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჰომო საპიენსმა განვითარების ამ მასშტაბებს მიაღწიოს. ასეთ შედეგამდე მისაღწევად გიგანტური კოსმოსური სადგურები დაგჭირდება, ეგრეთ წოდებული ხელოვნური პლანეტები, რადგან მზის სისტემაში არსებული პლანეტების რაოდენობა და მათ ზედაპირზე არსებული მდგომარეობა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ტრილიონობით ადამიანმა უპრობლემოდ იცხოვროს. თუმცა ხელოვნური პლანეტების შემთხვევაში ეს პრობლემა მარტივად მოგვარდება. ეს იდეა შესაძლოა ზედმეტად გიჟურად ჟღერდეს, თუმცა ის საღაზრს მოკლებული ნამდვილად არ არის. მოკლედ, ჩვენ მოგვიწევს მზის სისტემაში არსებული რესურსების ათვისება და მათი დახმარებით ისეთი კოსმოსური ხომალდების შექმნა, რომლებზეც მილიონობით ადამიანი იცხოვრებს. მზის სისტემის კოლონიზაცია მე სწორედ ასე წარმომიდგენია, რადგან არსებული პლანეტების ტერაფორმირების გზა ზედმეტად რთული და თანაც დანახარჯიანია. ამაზონისა და ბლუ ორიჯინის დამფუძნებელი მზის სისტემის კოლონიზაციის აუცილებლობაზე საუბრობს. მისი შეფასებით ჰომო საპიენსი დედამიწაზე ვერ გაჩერდება, რადგან ის რამდენიმე ისეთი პრობლემის წინაშე აღმოჩნდება, რომლის გადაჭრა ამ პლანეტაზე უბრალოდ შეუძლებელი იქნება. ერთ ასეთ პრობლემად ბეზოსი ენერგიას ასახელებს, მეორე პრობლემად კი ეკოლოგიას. ლექს ფრიდმანის შეკითხვაზე, ხომ შეიძლება ადამიანმა დედამიწაზე გააგრძელოს განვითარება, ბეზოსი აი ასე პასუხობს. არა, საქმე ასე მარტივად არ არის. კაცობრიობას თუ განვითარება სურს, ის დედამიწაზე ვერ გაჩერდება, რადგან ამაში ხელს ერთი რამ შეგვიშლის: ენერგომოხმარება. მოგახსენებათ, ცივილიზაციის განვითარება პირდაპირ კავშირშია ენერგომოხმარების ზრდასთან. რაც უფრო განვითარდება ჰომო საპიენსი, მით უფრო მეტი ენერგია დასჭირდება მას. შესაბამისად, ერთ დროს აუცილებლად დადგება ის მომენტი, რომ დედამიწიდან მეტი ენერგიის მიღება უბრალოდ შეუძლებელი იქნება და განვითარებისთვის პლანეტის დატოვება მოგვიწევს. აქვე კიდევ ერთ გარემოებაზე უნდა ვისაუბროთ. როცა ახსენებენ, რომ წარსულში ცხოვრება უკეთესი იყო, ეს არ უნდა დავიჯეროთ, რადგან დღევანდელ ცხოვრებაზე უკეთესი ჰომო საპიენს არასოდეს ჰქონია. წარსულში არც მედიცინა იყო განვითარებული, არც ტექნოლოგიები და საერთოდაც არც კომფორტთან ჰქონდა შეხება. უფრო მეტიც, წარსულში ადამიანის ცხოვრება იმდენად რთული იყო, რომ ახლანდელთან შედარებით ის ჯოჯოხეთურადაც კი შეიძლება მოგვეჩვენოს. ახლა ყველაფერი უკეთესია, გარდა ერთისა, და ეს ერთი რამ არის დედამიწის ეკოლოგიური მდგომარეობა. ის ტექნოლოგიური პროგრესი, რომელსაც ადამიანმა მიაღწია, ეკოლოგიისთვის დამაზიანებელი აღმოჩნდა და მომავალში მოგვიწევს ამ პროგრესის შევწყვიტოთ, ან უკეთესი, ძიმე მრეწველობა და გარემოსათვის საზიანო პროცესები დედამიწას მოვაცილოთ, ანუ ის კოსმოსში გადავიტანოთ აუცორსზე. ერთი შეხედვით შესაძლოა გიჟურად ჟღერდეს, მაგრამ კოსმოსში ფოლადის საწარმოს გადატანა პლანეტისთვის ნამდვილად არ იქნება ცუდი. ამ გზით კაცობრიობა ისევ უპრობლემოდ მიიღებს საჭირო მასალებს, ამით კი დედამიწას ზიანი არ მიადგება.
კიდევ ერთ რამეს ვიტყვი. დედამიწაზე ღირებული ჰომო საპიენს არაფერი აქვს. ჩვენ კოსმოსში ბევრი დრონი გავგზავნეთ და მეზობელ გალაქტიკებსაც აქტიურად ვაკვირდებით. თუმცა ფაქტია, რომ ამ პლანეტაზე უკეთესი უბრალოდ არ არსებობს. ეს არის ის საგანძური, რომელსაც უნდა მოუფრთხილდეთ და მისი გადარჩენა ჩვენი როგორც ცივილიზაციის მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს. სწორედ ამიტომ გონია, რომ საწარმოო პროცესების კოსმოსში გადატანა პლანეტის გადარჩენის საუკეთესო საშუალება იქნება. ჯეფ ბეზოსის მიერ დაფუძნებული ბლუ ორიჯინის ერთ-ერთი პროექტი მთვარის კოლონიზაციას უკავშირდება. შესაძლოა ერთი შეხედვით მთვარე უინტერესო ობიექტად მოგვეჩვენოს, თუმცა თუ მილიარდერ მეწარმეს მოვუსმეთ, მივხვდებით, რომ მთვარეს იმაზე გაცილებით უფრო დიდი პოტენციალი აქვს, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. ბლუ ორიჯინის მთავარი მიზანი კოსმოსის კოლონიზაციაა. ჩვენთვის პირველი გაჩერება კი მთვარეა, რადგან ის ყველაზე ახლოსაა დედამიწასთან და თან რესურსებითაც საკმაოდ მდიდარია. მართალია, ადრეს ჯეროდათ, რომ მთვარე უსულდგმულო თანამგზავრი იყო, თუმცა ახლა უკვე დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთვარეზე ისეთი რესურსებია, რომელთა დახმარებით კოლონიის მოწყობა შესაძლებელი იქნება. საწყის ეტაპზე ვცდილობთ შევქმნათ ისეთი მრავალჯერადი გამოყენების ხომალდი, რომელიც მთვარეზე მაქსიმალურად დიდი მოცულობის ტვირთის წაღებას შეძლებს. ამის შემდეგ ისეთ სამგზავრო ხომალდს შევქმნით, რომელიც მთვარეზე ასტრონავტებს გადაიყვანს. მესამე ეტაპი კი ინდუსტრიული მასალების გადაზიდვა იქნება. შეიძლება გაგიჩნდეთ შეკითხვა, თუ რაში გვჭირდება ინდუსტრიული მასალები მთვარეზე, და ამის პასუხი შემდეგია: ჩვენ მთვარეზე ქარხნის აშენება გვსურს, რომელიც მზის პანელების წარმოებას შეძლებს. მოგახსენებათ, დედამიწიდან მთვარეზე მზის პანელების წაღება მარტივი არ იქნება. ამიტომ მოვიფიქრეთ, რომ პანელები პირდაპირ მთვარეზე გვეწარმოებინა, იქ არსებული რესურსების დახმარებით. მთვარეზე დამზადებული მზის პანელების დახმარებით შეგვეძლება ციურის სხეული ელექტროენერგიით მოვამარაგოთ. ამ ენერგიას კი მთვარეზე არსებული მინერალების დასაშლელად გამოვიყენებთ, რათა ხელოვნური ჩარევის გზით წყალბადი, ჟანგბადი და სხვა ელემენტები შევქმნათ. ეს იქნება პირველი ეტაპი, რომელსაც შემდეგ მოჰყვება ინდუსტრიული წარმოების განვითარება და მთვარეზე არსებული კოლონიის განვითარება. ზუსტად იგივე პრინციპით შეგვიძლია მივუდგეთ სხვა პლანეტებს და ციურ სხეულებსაც. ცხადი, ალექს ფრიდმანი გვერდს ვერ აულიდა ჯეფ ბეზოსისა და ილონ მასკის კონკურენციის საკითხს. მან ბლუ ორიჯინის დამფუძნებელს კითხა, თუ როგორ განიხილავდა ის SpaceX-ს, კონკურენტად მეტოქეთ თუ პოტენციურ პარტნიორად. კოსმოსი ძალიან ჰგავს ინტერნეტს. როგორც ინტერნეტში ვხედავთ ასობით წარმატებულ კომპანიას, რომლებიც ერთმანეთს აძლიერებენ და ამით უკეთეს სამომხმარებლო გამოცდილებას ქმნიან, სწორედ ასეთი ვითარება იქნება კოსმოსთან დაკავშირებითაც. ჩემი აზრით, კოსმოსში ერთი გამარჯვებული ვერი არსებებს. მას ასობით და ათასობით კომპანია გაინაწილებს. თუმცა ეს მრავალფეროვნება კაცობრიობისთვის უკეთესის მომტანი იქნება, ვიდრე ერთი სახელმწიფოს ან კომპანიის სრული დომინაცია. რაც შეეხება SpaceX-ს, ეს არის გასაოცარი კომპანია, რომელიც უდიდეს ნაბიჯებს დგამს კაცობრიობის განვითარების მიმართულებით. ამიტომ ჩვენ მას ტრად ნამდვილად არ განვიხილავთ. პირიქით, ვაფასებთ SpaceX-ის მიღწევებს და ვფიქრობთ, რომ ჩვენ ერთად უფრო მეტს შევძლებთ. რაც შეეხება ჩემი და ილონ მასკის ურთიერთობას, რომელიც ერთგვარად უკვე გასწდა დედამიწის ფარგლებს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ერთმანეთს კარგად არ ვიცნობთ. მართალია, რამდენჯერმე გვისაუბრია, თუმცა აქტიური ურთიერთობა ნამდვილად არ გვაქვს და მის შესახებ ბევრს ვერაფერს ვიტყვი. ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ ის გასაოცარი ლიდერია, რადგან ამ თვისების გარეშე ტესლას და SpaceX-ის შექმნას ის უბრალოდ ვერ შეძლებს. სწორედ ამიტომაც მე მას დიდ პატივს ვცემ. აი, სწორედ ასე ხედავს პლანეტის უმდიდრესი მეწარმე მზის სისტემის კოლონიზაციის საკითხს. ჩვენ კი ზღა დაგვჩენია, დაველოდოთ და ვნახოთ, მიაღწევს თუ არა ბლუ ორიჯინი ისეთივე წარმატებას კოსმოსში, როგორც ეს ამაზონმა დედამიწაზე შეძლო.